Omis Gmirab Samsakhuridan Athavisupleben Isini Ki Vinc Augustos Omis Dros Kveqnidan Gaikta Ise Inarchuneben Maghal Taamdeobebs Dges Metsxri Arxi Jurnalistebi Im Adamianebs Shekhvnen Da Esaobren Vits 4 Tsilis In Augustos Omis Dghebshi Sakutari Tvalit Nakha Samtorobo Mankanebis Kolona Da Khelisuplebis Tsaromadglebi Romlebits Sakutari Tavisa Da Ojakhis Usaptqoebisatvis Samshoblos Tovebnen Sakartvelo Azerbayjanis Sazvarze Mtskhovreblebi Kameris Tinam Temaze Saobars Eridebian Tumtsa Pirat Saobrebshi Adastulebero Rom Sazvari Atobit Maghalchinosanma Datova Augustos Omidan 4 Tsilis თავზე სოციალურ ქსელებში კვლავ აქტუალური გახდა საზღვის დაცვის დეპარტამენტის დოკუმენტი, რომელიც მედიის ხელში ომიდან რამდენიმე თვეში აღმოჩნდა. Nikarurua, David Bejuashvili, Koba Nakopia, Giga Bokeria, Nino Kalandadze, Bakur Tvezereli, Dimitri Gvindadze, Koba Subeliani, Aleksandre Khetaguri, Didi Tsereteli, Roman Marsagishvili, Gogi Libardeliani. ესია სოციალურ ქსელებში ბოლო ორი დღე განსაკუთრებით აქტუალურია. მაღალჩინოსანთა ნაწილმა აგვისტოს ომის დროს საქართველოს ტერიტორია სხვადასხვა გზით დატოვა. სახელმწიფო მოხელეთა უმრავლესობა მაშინ ქვეყნის საზღვარი წითელი ხიდის გავლი გადალახა. Უფრო ადრე ვიდრე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ქვეყნის მოსახლეობას თავის დაცვას ჩანგლებით ურჩევდა. მეცხრეარხმა დღეს საქართველო აზერბაიჯანის საზღვართან მცხოვრებლებს 2008 წლის აგვისტოს დღეების გახსენება სთხოვა. ადგილობრივები იხსენებენ, რომ 7-დან 9 აგვისტომდე აქ წითელი ხიდის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე სამთავრობო მანქანების კოლონა იდგა. ხელისუფლების წარმომადგენლები ერთმანეთს ასრებდნენ ქვეყნის დატოვებას. ტარსის მძღოლი, რომელიც ამ საზღვარზე უკვე 25 წელია მუშაობს, ვინაობას არ გვიმხელს. ბლატნოი მანქანები. ბლატნოი მანქანები იყო. იცით როგორია ბლატნოი მანქანები, რომლებიც 200,000 დოლარი იღებს. ნახეთ იღებს. აი ასეთი მანქანებით მიდიოდნენ. რა თქმა უნდა ძალიან ბევრნი იყვნენ, ძალიან ბევრნი, საცობი იყო. ადამიანები კამერის წინ საუბარს ერიდებიან. ამბობენ რომ სიმართლის თქმის ეშინიათ, თუმცა კარგად ახსოვთ ავტომანქანების კოლონა, რომელიც ომის დაწყების დღიდან წითელი ხიდის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე გაჩნდა. აგვისტოს ომიდან რამდენიმე თვეში საზღვრის დაცვის დეპარტამენტის დოკუმენტაცია მედიის ხელში აღმოჩნდა. სტუდია GNS-მა გადაცემა კვირის რეპორტაჟში საჯარო გახადა თითქმის ყველა მაღალჩინოსნის ვინაობა, ვინც ქვეყანა ომის დროს დატოვა. ინფორმაცია ის საზღვრის დაცვის დეპარტამენტის მაშინდელ ხელმძღვანელთან გადაამოწმა. მაგალითად, ვიოცვით, რომ კოდლას ოჯახი გავიდა ლომაიას, ოჯახი იყო ესეთი, ისა რომ ინფორმაცია ოჯახები გაძლევდნენ. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ გავიდა გაბაშვილი, თარგამაძი, ბაჭავარიანის ოჯახები. თქვენა ინფორმაცია ფოთავასთან დაკავშირებით. კი, მე ჩემინა დაგიდოსტუ დღეს უკვე ძებნაში მყოფი ბადრი ბიწაძე, რომელსაც ყველაზე ზუსტი ინფორმაცია უნდა ჰქონდეს, ამ ინტერვიუში იხსენებს, რომ მაშინ დროებით ჩაკეტილი საზღვრები ხელისუფლების მაღალჩინოსნების თხოვნით ასევე დროებით გახსნეს. აბსოლუტური უმრავლესობა ხელისუფლების გარბოდა ქვეყნიდან. ის ადამიანები, რომლებიც დღეს მემასწავლიან სამშობლო სიყვარულს, სავსე საბარგულებით, საკუთარი ქონების გადასარჩენად, საკუთარი შვილების გადასარჩენად რიგში იდგნენ საბაჟო გამშვე პუნქტებზე საქართველოს დასატოვებლად. მიატოვეს ქალაქი და საკუთარი ტყავის და ქონების გადასარჩენად წითელ ხიზზე გაიქცნენ. არც ერთ მათგანთან დაკავშირებით სამართლებრივი ხასიათის რაიმე დასკვნა მთავარ პროკურატურას არ დაუდია. დღეს სახელმწიფო მოხელეები ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა ომის შემდგომ დოკუმენტების გახმაურებისთანავე უარყვეს საზღვრის გადაკვეთა. აგვისტოს ომიდან 4 წლის თავზე ვიდეორგოლების სახით დამზადებული სიები ინტერნეტში YouTube-ზეც მოხვდა. კლიპის უცნობი ავტორები საზოგადოებას სწორედ იმ ჩინოვნიკების ვინაობას ახსენებენ, რომლებმაც აგვისტოს ომის დღეებში საზღვარი გადაკვეთეს.